გურჯაანის ღვინის ფესტივალი მუნიციპალიტეტისა და კახეთის ეკონომიკურ პოტენციალს მნიშვნელოვნად ზრდის. ღონისძიებამდე 9 დღე არის დარჩენილი და გურჯაანში უკვე ყველა სასტუმრო დაჯავშნილია. წელს 12 ოქტომბერს ღვინის ფესტივალზე უპრეცედენტოდ ბევრ ვიზიტორს ელოდებიან, მათ შორის მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან. ღონისძიების მიზანი მეღვინეობის მუნიციპალიტეტის კიდევ უფრო პოპულარიზაცია და ადგილობრივი ბიზნეს სექტორის ხელშეწყობაა. Фестивалис დაგეგვისას, როცა ჩვენ მენეჯმენტი თარიღს ვარჩევთ ხოლმე, ყოველთვის ვითვალისწინებთ, რომ ეს იყოს შაბათი კვირის ფარგლებში და წელს ესე კარგად დაემთხვა, რომ ორ შაბათიც დასვენების დღეა და შესაბამისად ადამიანებს აქვთ შესაძლებლობა იმის, რომ დაგეგმონ სამდღიანი ვიზიტი კახეთში, დაესწრონ როგორც ფესტივალს და შემდეგ უკვე კახეთის სხვადასხვა მარნებს ესტუმრონ, სხვადასხვა კულტურულ ღირსშესანიშნაობებს. შესაბამისად ეს რა თქმა უნდა ყველაფერი აი ეს ტური ასე ვთქვათ კახური ტური ფესტივალთან ერთად ხელს უწყობს ადგილობრივი ეკონომიკის განვითარებას, ხელს უწყობს როგორც მარნების მიმართულებით, ასევე სასტუმროების მიმართულებით, იმიტომ რომ ახლა მაგალითად თქვენ რომ და მოგინდათ თქვათ ფესტივალზე დასწრება და თან დარჩენა კახეთში, საკმაოდ გაგიჭირდებათ თავისუფალი ადგილის მოძებნა გურჯაანის მუნიციპალიტეტის მასშტაბით გულისხმობ, თუმცა უკვე გარშემო მუნიციპალიტეტებიც საკმაოდ გადატვირთულია ხოლმე ამ პერიოდში. ეს ალბათ არის ამ 8 წლიანი შრომის შედეგი, რაც ძალიან გვახარებს და არა მხოლოდ თქვათ სასტუმროების და მარნების მიმართულებით, და თვითონ ფესტივალზე მონაწილე ადამიანები, ვინც არიან ხო, მეწარმეები იქნება, მეღვინეები თუ სხვადასხვა ყვების მიმართულებით მონაწილეები, ესენიც საკმაოდ დიდ სარგებელს ნახულობენ და მინდა ხაზი გაუსვა ის, რომ ფესტივალის დაარსების დღიდან, რომელიც 2017 წელს დაიწყეთ ხო პირველად, აი იქიდან მოყოლებული დღემდე მონაწილეობა არის სრულიად უფასო.